რა ხდება კი? ერთი სახელი მაქვს წესიერიო, ჩემი გიორგი მინდა. რა ხდება კი? სერიოზული არაფერი. არ ვიცი, ჩვენმა ძმა კაცმა იყიდა კაი მანქანაა, კაი მანქანაო. ეს თუ კაი მანქანაა, რა ვიცი შენ. ვინ ერთი? მანქანისგან მოადარჯენი. და BMW ზნაკი აქვს, კაროჩი, რას დავარია? სადღაც ზნაკი აწერია. არა, აი გადარჩა ძმო, ზნაკი გადარჩა. ნახე დაჟე რა მაგ კაპოტი შეღვა, ზნაკი არის. არის. ზნაკი არის. ორიგინალი. თავარი ეგ არის, რომ ზნაკი ორიგინალი რჩება და დარჩენ ნახოთ რა. ჩვენ ბოქსი სულ ქაოსია. სულ არეულობა, სულ ყოველთვის. როცა ჩაო მუშაობს, ეხა ჩაო ნუ ლეგენდაა, კაროჩე. რასაც აკეთებს, ყველაფერს ძირს ყრის, კაროჩე რა. აბა. დაჟე ჭამაზეც ეგრეა, რასაც ჭამს ძირს ყრის, რა სულ ეგრეა, კაროჩე. რა ხდება? ამაზე მომეყევი. ეხა ანუ ეს ზუკას მანქანა, მაგრამ ჩვენ მანქანაზე, კაროჩე, გუშინ ჩავდეთ, რავი, მაგას გიოს იტყვის, რავი. მაგებს გიო. დაიქოქა? მოდი, ამაზე მოყევი შენ. დაიქოქა ძლივს. ძლივს, და ხო? ნუ კაროჩე, აი ეს ფიტინგი რეზბა მოგვიწყდა რა კარტერის სლივის ქვევიდან და ნუ კაროჩე, ხა ვიყიდეთ, დღეს მოვიტანეთ რა ეს და უნდა დავაყენოთ რა. და ნუ ელექტროობა იყო საშინელ დღეში რა, აი ეს ნახეთ, აი ეხა კარგად არის გაყვანილი და ისე გავიყვანეთ, როგორც გიორგას GTZ-ია რა, ზუკამ გააკეთა, ააწყო, საკაიფოთ არის ყველაფერი და აი აქ აგდია ამის ძველი ელექტროობა რა, ძველი პრაოტკა რა. აი აქ აგდია იყო ერთმანეთზე რავი, ყველაფერი თითქმის მიმწვარი იყო, აი აქ ამ მთლიანი მაგ მანქანის პრაოტკა რა. საიდან და ნუ მოდის? ტორპედო შევცვალეთ, დეშბორდი შევცვალეთ, გიდროც შევცვალეთ, მართვის პანელი შევცვალეთ. კიდე ნუ ელექტროობა შეიცვალა თავიდან ბოლომდე რა, ყველაფერი გაკეთდა რა და ბიჭო, ამის დანარჩენი ხა ნუ რეალურად რადიატორის გადატანაც გვინდა უკან, რომ ნუ აი ძალა რა, უფრო უკან იყოს რა სიმძიმის წონა, ხო? წონა ხო, მაგრამ ნუ კაროჩე არ გამოდის. ეხა ფიზიკურად ვერ ვასწრებთ, იმიტომ რომ დღეს არის უკვე ორშაბათი და შაბათს უკვე კვალიფიკაცია იქნება, კვირას შეჯიბრი იქნება, ზუკა საერთოდ არ უარჯიშია. აი ძალიან მოიცა, ამით გამოდის იმაზე? ამით გამოდის ზუკა GDS-ზე რა, GDS-ზე ვიხილავთ. GDS-ზე რა. არ ვიცოდი, ხო, მაგარია. წნეთელი დინი მოევლინება GDS. წნეთელი დინი. სტარტზე რა სტარტზე? სტარტერი სტარტი Porsche. სტარტერი არა, ქონდა Porsche. გაფუჭებული. Porsche სტარტი აქვს თუ რა. Porsche სტარტი ხო, ანუ ზუკა ეხა ცოტა ისეთი ბიჭია, ეხა აი აქეთკე გავაკეთეთ დაქოქვის ღილაკი. აი წავიდა. აქეთ გავაკეთეთ დაქოქვის ღილაკი. როგორც Porsche-ს აქვს, კაროჩე რა. იცო რა უყარეს. თავისით არაფერს არ ჭირდება, კაროჩე, გაკეთება, შეგიძლია ესე პირდაპირ მიაჭირო და ხტება ეგრე. მანქანაც იქ. ჩაოს ვეუბნებოდა ამას თავი არ დააწყამე ხილად ხო და აი ამას დავარყით ამას. მოუშვა და იმენა. ჩაო, ჩაო. ჩაოც მოვიდა, ჩვენი გადამრჩენელი, ჩაო. ბატონო ჩაო. აუქი. ნახევარი საათი დაგტოვე და მთელი ზეთი დააქციე პრისატიანი, თო, რა? დაგწიე. აბა ბიჭო, ეგ რომ მემექნა, ეგ რომ მემექნა, აზე კარად გადავაყოლებდით, მართალია. ჩაო მართალია. ჩაოს რო ეგ ექნა, კაროჩე, გადავაყოლებდით ჩაოს. გულწრფელობა მომწონს. ჩაო, მე მაგრამ რაც მართალია, მართალია. აბა რა ქნა მექანიკი ხო არა რა. ავტომატიკში დადის. გიო და ნოდოს მას რო ავტომატიკის პრავო ექნება, ეგ უკვე აი ზუკას დასაცინი როგორ უნდა ფაქტი. მანქანას მიდევს განახი ჩაო. ფაქტი სასაცილო. მესტე სერგიო, ჩვენ სპონსორზე ხო არ იტყოდი რამეს? სიჭვი შევიჭე. ჩვენ სპონსორზე რამეს. დიახ. რა უნდა ვთქვა, რეინორი როგორც გითხარით, საშინლად გვიდგას გვერდში, აი საშინელი შემართებით არის, რომ მიდით ბიჭებო და რამე. წელს უკვე მარტი მთავრდება, ხო? აპრილი 31 რიცხვი. კი. წელს უკვე დაახლოებით 16 სადღაც 50 ლიტრამდე 10-60 ზეთი მოგვცეს მხოლოდ და მხოლოდ ძრავის, ჯერჯერობით რაც დაგვჭირდა და მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო აქედან რეინოლის წარმომადგენლებს. მეგობრებო, რეინოლი რო იცოდეთ არის ბელიაშვილის ქუჩაზე, აქვთ ძალიან მაგარი რაზვალის გასწორება, ესე ვთქვათ, ხაჟდენია რამე რუმე იქით. აქვთ ასევე ძალიან მაგარი ზეთები, შეგიძლიათ მიხვიდეთ ყველანაირი დაშვებით, ყველა ავტომობილის როგორც ზრავებში შეგისვიან, ასევე გადაცემათა კლუბში, ხიდში, ტორმოზის სისტემაში და ყველანაირ საცხები მასალები აქვთ, ესე ვთქვათ და ჩვენ როგორც ამ ავტომობილზე, ასევე იმ ავტომობილზე ხედავთ ყველგან, ყველაფერში ვიყენებთ მხოლოდ და მხოლოდ რეინოლის საცხებ მასალებს. და ძალიან დიდი მადლობა მათ ამისთვის. დაჟე კარტოფილიც უნდა შევწოთ რეინოლში კარტოფილს როგორი. ხო, იმან რო ქნა რა ქვია. ველოდები. აი ამ როზეთი აკამა. მოდი ეგრე უნდა რა მოდი ჩამოვასხი. გასიგი. მაგის ზუკა რომ მოზუკას გავასხი. ზუკას გავასხი. მეთელია მაინც აიტანს. ჩვენი მაიას კათელის და აიტანს მაგას. დადე რა შუქი რა როგორც იდო რა. კაროჩე არ მიჯერებს მეგობრებო და რა აი ატავს ხო თუ რა მოკნა. მერე რო შემჭამს მიდე გავ გატია. მერე შემჭამს კაროჩე. ვა ეს ვინ არის ჩემი? დონელ ჩაო. დაგვიზიანდა ცეპლენი, ამ კატაზე რო დავდივდი, გიორგი კატაობდა ტრეკზე ძრავზე. ძრავს ვატარებდით ამ კატას, ცეპლენიასაც ესე ვთქვათ ვაჭერდით, მაგრამ ცეპლენია დაზიანდა რა. ხო და ეხლა ვფიქრობთ რა გავაკეთოთ რა, გამოსავალს აუცილებლად ვიპოვით რა, ესე არ დავნებდებით ბოლომდე, აი ბოლომდე. დარჩა სულ რაღაც 4 დღე GDS-ის კვალიფიკაციამდე, შაბათს დღემდე რა. დასანასწრო იქებელი ძრავს კიდე აქ ბევრი ამ კატას ასიარულო, იმიტომ რომ ხა კოუკა ჩავყარე. და ნუ კაროჩე, ნახოთ აბა საბურავზე უმიზნებთ, რომ 700 ცხენი უნდა დავწეროთ რა დინოზე, რა თქმა უნდა, მაგასაც განახებთ რა. იმედია გამოვა ყველაფერი კარგად და ძალიან დიდი იმედია. ეს რა გაუ მოხედავ მე როგორც ცნობილი BMW-ს ენდოკრინოლოგი არ მიშვებენ იმ BMW-სთან, იმიტომ Mercedes-ის ძრავი და კარობკა უყენია. და იმის ენდოკრინოლოგი არ ვარ, იმისი ვარ. ამისიც ვარ. ამის. არა იმისი. იმისი არა. იმისი ვარ. წამო. ცოცხალი ლოქო. აი ცოცხალი ლოქო აი. რა კიდე? იო, კატილა, აი ხილა დამშვი, ბიჭო არ ხდება არაფერი. ელა, ჩემი სნაპჭირდება მოხდი. დადე. It's the edge of the world in all of Western civilization. The sun rises in the east and leaves the sun. 6 არ არის 6. I gotta break it, talking about how much he love me. She wanna fuck again, she gotta pay the price. I be stacking down. ჭაო, მერსედესი რა არისო? ტაქსი და კატაფალკა, კაი. всё, მერსედესი რაც მუშაობს, ტაქსი და კატაფალკა. მომიყევი ცოტა მერსედესი. მაგას გამოშვებ ფაბრიკა მაიცა რა. რა პროცესში ვართ? ვეძებთ, სად არის განძი დამავილი, სად ძაღლია მარხის განძი არ არის არც აქ. ჯერ არ ჩანს. ვეძებთ, სად ძაღლია მარხის თავი კაცი. სად წავიდა კომპრესია. აი რა შვებიო და რა ვერდი ავაწყოთ ეხლა თუ გამოთვარ და გაზავს სახლში თქო. მანამდე. მერსედესმა კითხო რა მე ახალი ამ წვალების მერე შენ კიდე რომ მერსედესის მხარეს ხარ, რო იღრმჭები ზოროსხენივით. ჭაო ეხლა მე ერთ რაღაც ვერ ამოხსენი პროსტა რა. კაც ორი ჯეჯეტი გედოს ორი ცალი სახლში. და აი მყლეობით დადიოდე. თან ორი ჯეიჯედი დასიარულებია და იცის რა დედა არის და მერსედეს ყოველი შეჯიბრი. ეს არ ფუჭდება და იაფია რა არის? რაც ეს დაგიჯდა შეჭამას ორ გაწყობით ჯეიჯედს იყიდი. ასე ყოფილი არა დაჟე ალ ჯერმან ჯეიზი! მაგ და ჩავდებ ჯეიზის მაგ. ჩვენ მოგვეჭი და მერე ჩადე შენ ჯეიჯედს რა. ეხა უცბად ამას ავაწყობ და მერე დიო რა. დასიზავს მაო წვალება შრომა. დრიფტერობა რთული ყოფილა. ხედავ რა ივო ძრავის სერვისს ჩავატარებ ხო შეჯიბრის წინაშე. აი ეგ არის აი მერსედესის მერსედესის დედა აი მე ცუდა. აი წამოსე. 804 დედა ესტერგიო გადარჩი. დაგიბრუნდა კომპრესია. კომპრესია კი დაბრუნდა გურა, მაგრამ თავარი პრობლემა რა არის ეს სად წავიდა ვერ გავიგე. დიდ რო შეერთებული რო არ არის მაგრამ ერთი ბავშვია რა. იჩდებოდა და ამის მაქანა ევასებოდა სულ შემოდიოდა რა იქ ჩვენთან რა და რაღაც მასკვიჩა გაიჩნდა ეს ბავშვი თურმე შიგით არის შესული ამის მაქანას ათვარიერებს და მე ეს და მასკვიჩა გარეთ ვაზრობ რა და სულ ხო დავცინი მერსედესი და ის ბავშვი გამოვიდა და მასკვიჩას სტოლზე დაინახა და ეს ჯართი ვისი არის ხო და მასკვიჩა უყურე ჩვენ გვი ეს ბავშვი ვისი არის ჩემი ბავშვი თავის სიმართლეს ხო ბავშვი ის მოყევი, აი ის მოყევი. 10 კაცი რო ვდგევარ შეჩემა და რუბიკო თუ აი ეს ელექტრიკი ვინო ჩემი რაღაცა მაგარი. რუდიკა ელექტრიკი შენახა რომ მას მიმოვარ. ესე რომ არ ვარო. შენახარო და ერთი სახელი მაქვს წესიერიო ჩემი გიორგი მინდა. და ამ დროს ისა არმენასომეხი გვერდზე მიდგას მე და მე რუდიკა შენახა რომ მათი ეს ერთი აკეთეს რა ტიპი ესე მოვიდა გვიყურეს ხო და რუდიკა. ერთი სახელი მაქვს წესიერიო. მიყვარს დიდიენი რა. ბიჭო, ჩაოს უნდა დაუჯეროთ რა, პროსტა ბოლოში იცი შიჩა. ხო ამბობდი. ის ყვარი, ნოდარა ყვარი როგორ არის? ხოხდები. ეს არის ხო ამბობდი. მაგას გერმეტიკას ვეძახი. სილიკონექტორ. რა გვაინტერესებს. მოიცა მიკროფონთან ახლოს ილაპარაკე. რა გვი ძიმე სიტუაციაა. არხი გამოიწერეთ. გადადით ლინკზე და ზუკას არხიც გამოიწერეთ. კიდე რა ვიცი და ერთი პრაკლატკა გამოიწერეთ კიდე და ორი რასპედვალი. მეგობრებო, მოგესალმებით, დღეს არის 6 აპრილი, საქართველოს დრიფტის სერიების პირველი რაუნდი. როგორც იცით, ჩემი წინა YouTube ვლოგებიდან ვემზადებოდით მთელი შემართებით, მთელი ენერგიით, რომ დღეს თქვენს წინაშე წარსდგენილიყავით მაქსიმალური, ესე ვთქვათ, ძალებით. სამწუხაროდ დღეს დილიდანაც ბევრი პრობლემა ქონდა, მაგრამ ყველაფერი მოვაგვარეთ, ასე ვთქვათ. ეხლა არის გახსნა. ასე თუ ისე ზუსტად არ დამithვლია, მაგრამ მე მგონი უმცირესობაში ვართ ქართველები. ეხლა მინდა რომ გადავინაცვლოთ ჩემი ავტომობილისკენ. შეგახედოთ ეხლა როგორ მოვამზადე დღევანდელი დღისთვის ავტომობილი და შეგიძლიათ ნახოთ. მოდით მეგობრებო, ნახეთ რა მაგარი რაღაცეები დაგვიბეჭდეთ, რაზეც ხელი მოვაწერეთ. დღეს დაურიგეთ მაყურებელს. ცოტა დაგვრჩა, ბევრი აგრა, არა, მაგრამ ყველას გელოდებით. 26 აპრილს არის თუ არ ვშები King of Drift-ის პირველი რაუნდი და იქ წამოვიღებთ ამ დარჩენილებს და დავამატეთ კიდე ახლებსაც და იქ შევხვდებით კიდევ ახალი შემართებით და კიდე ახალი ძალები და ენერგიები. Yeah, glow. Stomp a little pussy hoe with some shell toes. Yeah, glow. Slapping rap bitches and making bail hoe. Yeah, glow. Two-tone Cartier match the nails hoe. Yeah, glow. No competition, these bitches stale. გიორგას უმზადებ, ბალაკლავას უშრობ, ხელთათმანებს. ყოჩა, მეცა, აი. თათმები, მასკა. ჩემი დედა ეს არის კომპრომატები. მე ქუთაისი. მე ეს იტყვის ქუთაისელი ვარ, ვეღარ იტყვის. აი არის ქუთაისელი, მისათხოვე. იმაისა ეთელი დინი, მოდი აქ. მოდი ჩემთან, მოდი. ბიჭო, იქ დეს რაღაცა მინჯა. აი, ხო გაგაფრთხილე. ხო გაგაფრთხილე. დაინახე რა შეგოდა? ესე მიეწება წეღან. მოდიში არ უშველის მაგას. მოვიდა. ბაზარიანა. მერსედეს. მერსედეს. ყველამ დაიმახსოვრე. არა, მოდი არა. მერსედეს რა. მეგობრებო, სამწუხაროდ დღევანდელმა დღემ ცუდად ჩაიარა ჩვენთვის. სავარაუდოდ ბევრი ნახავდით ჯორჯიან დრიფტ სერიების ლაივის კადრებიდან. კონტაქტი ქონდა ირაკლი შალიკაშვილთან, იმ მხრით მასზე ავედით. სამწუხაროდ და პირველ გარბანში დავაზიანეთ გადაცემათა კოლოფი. ყველა ნახავთ როგორ მოვედით, ესე ვთქვათ, აქამდე, რამდენი შრომა და წვალება იყო ამ ყველაფერში. მაგრამ სამწუხაროდ, როგორც გითხარით, ცუდად დასრულდა დღევანდელი დღე ჩვენთვის და ტოპ 16-დან გამოვითიშეთ. ახლა კი მიმდინარეობს რბოლა, აი ზუსტად 100 მეტრში და გულში მჩხვლեց, მაგრამ არ აუშვებს. რაღაც ინციდენტი მოხდა ეხლა ჯეიჰუნს სულეიმანს შორის და ირაკლი შალიკაშვილს შორის. ძალიან მაინტერესებს, ვერ ვითმენ, ერთი სული მაქვს ნახო. გრიგალაშვილი ფინალშია გადასული და ამ წყვილში გამარჯვებული გადავა გრიგალასთან საბრძოლოდ ფინალში. ნახოთ როგორ მორჩება, როგორ დასრულდება. ჩვენთვის, როგორც გითხარით, სამწუხაროდ ცუდად დასრულდა. რაც შეეხება ჩვენ მომდევნო გეგმებს, როგორც ყველა მიცით, სულ რაღაც 20 დღეში არის King of Drift-ის პირველი რაუნდი, სადაც რა თქმა უნდა მივიღებთ მონაწილეობას და ასევე ყველაზე მთავარი, რა იქნება საჩუქარი. დაელოდეთ შემდეგ ვიდეოს და შემდეგ ვიდეოში გაიგებთ თუ დეტალურად თუ რა იქნება ის კონკრეტული საჩუქარი, რომელიც შეხვდება ჩვენს გამომწერს, მხოლოდ და მხოლოდ ერთს. და როდის იქნება ეს ყველაფერი მაგასაც, ანუ დეტალებს ყველაფერს აგიხსნეთ შემდეგ ვიდეოში. დარჩით ჩემთან ერთად, გამოიწერეთ ჩემი არხი, მოიწონეთ ეს ვიდეო და რა თქმა უნდა გააზიარეთ, რომ რაც შეიძლება ბევრმა ნახოს ეს ვიდეო. აჰა. გაქცეულია რომ მოვა? დაიხარე. დავაი, მოყარ გილოცა. იქიდან გიყურებ, გარეთ ნემე გასული და იქიდან გიყურებ. დავაი, წავედი. უკვე ახლა მესამეზეა ჯერ ბრძოლა. ხო. სამწუხაროდ.